უფრო საქართველოს მომავლისთვის ძალიან აუცილებელია, რომ ადამიანებმა ისწავლონ სოლიდარობა რა არის და გვერდზე თომა რა არის. იმისთვის ეს არის მთავარი საზოგადოებაში, რომ ხედავდე, რომ მარტო არ ხარ და შენ გაჩემო. არა მარტო საქართველოში, სხვა ქვეყნებში სხვა ადამიანები არიან და იმ ადამიანებს ეხლა ძალიან ძლიერი წნეხი აწყობს. Да, амитом მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის თავარი მიზეზი ამ აქციის ორგანიზების არის უბრალოდ ის, რომ ვიცი, რომ ჩემ ძალიან ბევრ უკრაინელ მეგობარს ეხლა მაშინებენ, აწვევიან და ცდილობენ რომ მოტეხონ. ხო და ჩვენ აქედან არ შეგვიძლია რომ იქ დავდგეთ, მაგრამ აქ დავდგებით და ეს მათთვის კარგი იქნება. ეს აქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ორმაგად მნიშვნელოვანი მეყოდი. ერთი უკრაინელ ხალხს მართლა ჭირდება გამხნევება და ბურჩი დადგომა, იმიტომ რომ ისინი დიდი ხნის განმავლობაში მიისწრაფოდნენ ევროკავშირის მიერ, მაგრამ სამწუხარო ისეთ სიტუაციაში, ისეთ პოლიტიკურ სიტუაციაში აღმოჩნდა, რომ დიდი არჩევანი მათ აღარ დარჩა და აღმოჩნდა ციხში მიმწყდეულები და რეალურად თავის ნებას ვეღარ ახორციელებს. მიუხედავად იმისა, რომ მათ უნდათ ევროკავშირი, მათ დღეს ამის საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პრობლემები ძინაში და ძალიან აწუხებს მათ რუსეთიდან. ჩვენ ვართ აბსოლუტურად იგივე რეგიონში რეალურად. ევროკავშირი ზუსტად იგივე დამოკიდებულება აქვს ჩვენ მიმართ, რაც ყოდა უკრაინასთან და რუსეთსაც ზუსტად ისეთივე მსგავსი მე ვიტყოდი ინტერესებია უკრაინის მიმართ, როგორც ჩვენ ვიტყოდი. ანუ რუსეთს არ უნდა დათმოს ეს ქვეყნები, უნდა რომ მისი გარემოს ქვეშ ხავდეს საბოლოოდ და ეს არ იყოს სივრცე, სადაც არის ევროკავშირი, სადაც არის ნატო. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ხეთქვათ. ხელისუფლება უნდა იყოს ძალიან ბრალად, რომ არ აღმოჩნდეს მსგავსი სიტუაციაში. ჩვენ გვაქვს უპირატესობა უკრაინასთან შედარებით, იმიტომ რომ უკვე გამოიარა ომი, უკვე გამოიარა ემბარგო. რეალურად რუსეთს არ აქვს ხელშესახები იარაღი, მისი გამოყენება ჩვენ წინააღმდეგ შეუძლია. მაგრამ ეს შეიძლება შეიცვალოს. თუ ჩვენ არ ვიძგებით ძალიან ხარად იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზე ვართ და თუ არ ვიქნებით დახმარებული პოლიტიკაში, შეიძლება ჩვენ ჩვენი დღეს ამოვხოთ თავი უკრაინის სიტუაციაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვესმოდეს, გვახსოვდეს და ვიყოთ თანმიმდევრები ამ პოლიტიკაში. მე მგონი, რომ ბოლო წლების მანძილზე ეს გარკვეული შეთანხმება მოხდა ქართული და უკრაინული საზოგადოების შორის. ზნეობრივი პრინციპების გასაცავად. ამ ემოციებს ვიცნობთ ჩვენც დღეს და მართლაც ვიქნება ის, რაც მოხდა, რაც ხდება უკრაინაში, რაც კიევში ხდება. ვიცი, რომ ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქეა დღეს კიევში. რამოდენიმე ადამიანი სპეციალურად არის ჩასული. ჩვენ დღეს ესე გამოხატავთ ჩვენ კიევს, ესე გამოხატავთ ჩვენ მხარდაჭერას. ვფიქრობ, რომ მომავლისთვის თუ უფრო გავაძლიერებთ ამ საზოგადოებრივ კავშირებს, ადამიანების კავშირებს, შედეგსაც დავდებთ. იმიტომ რომ როგორც ჩანს, დღეს ძალიან მკაფიო მესიჯი გამოიხატა. მთავრობის გადაწყვეტილება აღნიშნავს იმას, რომ ეს თავის გადაწყვეტილება ეს მოხდა უკრაინაში, ამანგუ ჩვენ და სომხეთმაც უნდა გითხრათ და მადლობა ღმერთს, რომ საქართველოში თანხმობა მოხდა ინტერესების, მაგრამ არავინ არ არის დაცხვეული, ხო ამ სხვანაირად იქნება და ყველანი ერთად საზოგადოების წარმომადგენლებმა უნდა გამოხატოთ ჩვენი ნებაყოფლობის და ვაჩვენოთ რას ფიქრობ ჩვენ და რას მივესწრაფებით.